მაცხოვრებლის გადაწყვეტილებით. Შემდეგ ტურში იცეკვებენ ნოდიკო და ჯულიანა. Შეფასების კრიტერიუმში ნამდვილად არ მაქვს გარღვევები. Ნამდვილად არ ვიცით იმას, რომ წინავდი, ვიყავი საუკეთესო და ერთადერთი და განუმეორებელი, მაგრამ ჩემი აზრით გოჩი ჩერტკოევის ხუთი ქულა იყო ყოველად არაადეკვატური, რადგან ვთვლი, რომ ბოლოსკენ ძალები იყო თანაბარი, მეტნაკლებად. გოჩას ხუთი ქულით შეიძლება ითქვას თამამად, რომ მე გავარდი და მე დავტოვე პროექტი. გულახდილა თუ გინდა რომ თქვა, ნამდვილად სამიანის ღირსი იყო. Შენ სხვა წვილებსაც იპატივი, როგორ იტყუები, როგორ გამოდიხარ, გამოგაქ მომზადებული ძველი ცეკვების შენაერთი და იძახი, ეს არის ფოქსტროტ. Თუ მოქცეს ფოქსტროტ, უნდა იყოს ფოქსტროტ.